ძალიან აქტუალური გახდა დაჩიფვის საკითხი და მაინტერესებს, როგორ დავიცვა თავი და დავიცვა ჩემი ოჯახის წევრები ამ საშინელებისგან. ჩვენ ყველა ვიცით, რომ ანტიქრისტეს დროს დედამიწაზე იქნება ერთი დიდი სახელმწიფო. გაერთიანდებიან ყველა რელიგიები, ერთი დიდი რელიგია იქნება, რომელიც ანტიქრისტეს აღიარებს მხსნელად, მესიად, გადამჩენად, ღმერთად ჩამოსულ დედამიწაზე და მას ღვთაებრივ პატივს მიაგებს. ანტიქრისტე, რომ მართოს მთელი მასებით დედამიწის ყველას, დაჩიპავს ადამიანებს, დამჩიპებით ადვილი იქნება მართვა ადამიანებს, ქვეცოდინება ამ ადამიანებს, სრული ინფორმაცია გვექნებით, სად არის ამჟამად, ვინ არის, დაბადების წელი, გარდაცვალების წელი, სისხლის შემოსავლე, ფული საიდან შემოაქვს, ვინ გადამორიცხა, როგორ გადმოიწვია, ანუ სრულ კონტროლზე იქნება აყვანილი ხალხი. და მე ვფიქრობ, რომ თუ კი ხელაპარაკები, რომ ამჩიპებით, თურმე ავადმყოფობის განკურნება შეიძლება, როგორც ავადმყოფობის განკურნება შეიძლება, ესე ავადმყოფობის გამოწვევაც შეიძლება. ანუ ეს გახდება მართველი ზომბები მთელი დედამიწა. და როდესაც მოინდომა ეშმაკმა, რომ აჯანყებულმა ანგელოზმა, რომელთვის ღვთაებრივი პატივიც მთელ ზეცას და ანგელოზებს ეს არ გამოუვიდა და მხოლოდ მესამედმაც მიაკუთვნა ღვთაებრივი პატივი და იესო ქრისტე მთავარ ანგელოზ მიქაელის ხელთის ზეცთან გადმოაგდო თავის მიმდევარ ანგელოზებთან ერთად, ამიტომ ქვია მას დაცემული ანგელოზი. აი ამას ეს დაცემული ანგელოზი მოახერხებს დედამიწაზე ანტიქრისტეს სახით. ამიტომ ეს რო არ მოხდეს, რა უნდა ვქნათ? უნდა ვილოცოთ. დილის ლოცვებში რო წერია, არ უნდა გამოტოვოთ დილის ლოცვები, საღამოს ლოცვები, აღსარება, ზიარება და სულ ლოცვაში უნდა ვიყო, ღმერთო აგვარიდე ეს გეხვეწები. ნახეთ დილის ლოცვებში როგორ წერია. ჩვენ დილის ლოცვა არაფრად არ მიგვაჩნია და ფიქრობ ეს არაფერი არ არის. ნახეთ როგორ წერია დილის ლოცვაში, რომ ღმერთო მეორე დმოსვლის დროს დამიფარე, დამიცავე. ხა სიცუსტად არ მახსოვს სიტყვები, მაგრამ ამას რო ყოველდღე ეხვეწები, ღმერთი აუცილებლად განაკეთებს ამას. თუ არ ეხვეწები, არ განაკეთებს. ამიტომ რაც უფრო მეტი ადამიანები ვილოცებთ ვედრებით ღმერთს, ღმერთი უფრო დაგვეხმარება. აქ ადამიანურის ლოგიკა გამორიცხვა. ეს უნდა მოხდეს. მაგრამ მას საქმეა, როდის მოხდება? დღეს მოხდება ხვალ ზეგ თუ 200 წლის შემდეგ? ამიტომ ჩვენ რა შეგვიძლია? თხოვნა და ვედრება, რომ ღმერთ მას გადაწიოს და ღმერთი გადაწევს ამას, თუ ჩვენ სწორად მოვიქცევით, როგორც ნინევიელების სინანული შეისმინა, როგორც მათი ბოდიში შეისმინა და გადაწია ნინევის საშელი, ასე დედამიწის საშელს გადაწევს. ანუ ამის ერთადერთი და მთავარი გადამჩენი არის ლოცვა, აღსარება, სინანული, სიარება და ქრისტიანული ცხოვრება.